Celtan eronului forumului tunza. Memanam de minda movismino, ce ne bisa halhop artis principii turogorșii arcii, stavianti majoritari candidatebi, turogorșii arcii, proporțiuli, se istuise adamianebi, manuciar abașit ziaris, ce ni șemgomi prezentatori, badon manuciar gismen, zalian didi maglobak, ideor tholim istuistrom, mobzan dida ameterșii egept monații leo vazgadat semeș. Madloba tkven, madloba motroebis tvis, pikrov zalze didi komfortia chven tvis, mashi rodesat statusi gvak ara kvalifitsiuri politikuri partiis da shesabamisat ver sargeblobt im shegavatebit, rasats areklama dro kvia, svadasva eteri, rogor sazogadover mauzqeblobashi, mauzqeblobis, mauzqeblobashi aseve vtkvat komertsiul televiziebit, chven tvis qvela qvelanairat momovalshi chevetsdebit ro gamoviqenot es saitori dro ro მოსახლეობას ველაპარაკოთ იმ პროგრამებზე, რომლითაც ვაპირებთ ჩვენ მოსვლას. ამისთვის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. Რაც ეხება მე მივესალმები ასევე ჩვენ კონკურენტ პოლიტიკურ პარტიებს, ყველას უსურებ გამარჯვებას. Მე მინდა ღიად განმაცხადო, რომ ჩვენ სამომავლოდ არ ვაპირებთ თქვათ საუბარს იმაზე, როგორ იყო გუშინ, როგორ არის თქვათ გუშინ წინ, თქვათ რა ტკივილები, რა თქმა უნდა ეს დისკუსიებში შეიძლება იყოს ამის დროს, მაგრამ ძირითადად ჩვენი მიმართულება არ იქნება ამაზე აგებული, ჩვენი ორიენტირი იქნება, რომ მოსახლეობას ველაპარაკოთ კონკრეტულ სოციალურ პროგრამებზე, კონკრეტულ ეკონომიკურ პროგრამებზე, გამომდინარე იქედან, რომ რა რეალობას გვაქვს ჩვენს ქვეყანაში და თავად მოსახლეობის გადასაწყვეტით გახდეს, თქვათ რომელ პოლიტიკურ პარტიას მისცეს მან ხმა. Რაც ეხება ჩვენს სიასთან დაკავშირებით, მე გეტყოდით, რომ ძალზე გულდასმით შეირჩა სიის წევრები, ჩვენ ვართ ორი პოლიტიკური ბლოკის სახით წარმოდგენილი, ჩვენების და სახალხო პარტიის სახით. Ძირითადი ორიენტირი გავაკეთეთ და მე გახლავართ მანჩარაბაშიზე თქვენი მონომორჩილი სიის პირველი ნომერი. Შერჩევა ძირითადად მოხდა იმ კრიტერიუმებით გამომდინარე ქვეყანაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური ვითარებიდან, ძირითადად ეკონომისტებზე, თუმცა ჩვენ სიაში წარმოდგენილი არიან ასევე იურისტებიც. Маши როდესაც ქვეყანა და ეს ყველაფერი განპირობებული იყო იმითი, მაში როდესაც ქვეყანაში მინიმალური სარსებო მინიმუმი განსაზღვრულია 160 ლარით, ხოლო მინიმალური ხელფასი ჯერ კიდევ ედვარდ შევარდნაძის დროს მიღებული კანონით 25 ლარით და მას შემდეგ ცვლილება არ განხორციელებულა. Ეს იყო ჩვენი ნომერ პირველი, ჩვენი მთავარი მოტივი იმისი, რომ თქვათ ეკონომისტებზე გაგვეკეთებინა არჩევანი, მაში როდესაც ქვეყანაში დღემდე, როდესაც მსოფლიოში აქვს საშუალება თქვათ სხვა ბევრ ქვეყანას, რომ თვარეზე გაფრინდნენ, კოსმოსში გაფრინდნენ და ასე შემდეგ, და ჩვენ კიდე საუბარი გვაქვს ამ რეალობაში, რომ ჩვენი ციტრუსი, რაც ერთ-ერთი მთავარი წყარო იყო საბჭოთის პერიოდში, რომ ჩვენ მოსახლეობას რეალიზაცია თქვათ მოკავშირე რესპუბლიკებში მოეხდინა მისი, და დღესდღეობით საკითხი დგას იმაზე, რომ ნატურალური სახით გაყიდონ ეს პროდუქტი და ახლა ლაპარაკი არ არის წვენების ჩამოსხმაზე, ლაპარაკი არ არის თქვათ მის გადამუშავების სხვადასხვა სახით, როდესაც დანარჩენი მსოფლიო არამარტო წვენს, არამედ მის ქერქსაც კარგად იყენებს თქვათ იგივე სა მედიცინაში, კოსმეტიკაში და ასე შემდეგ. მაშინ როდესაც ქვეყანაში მოგეხსენებათ ამ პერიოდისთვის ჩვენთან გაგანია ტურისტული სეზონია და რა თქმა უნდა ილევა სექტემბრის დასაწყისია შემოდგომა დაიწყო და ყველამ კარგად ვიცი ჩვენ თანამოქალაქეებმა, რომ ეს ფეშენებელური სასტუმროები ძირითადად დატვირთულია უცხოელ მოქალაქეებზე და საშუალება არ ეძლევა ჩვენ მოსახლეობის არათუ უდიდეს ნაწილს, შეიძლება 1%-მა ისარგებლოს. ეს ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ როდესაც ერთი ღამე თქვათ ისე როგორც შერატონში და ვიცი სხვადასხვა ხუთორწყლავენ სასტუმროებში $300 იღებს, გასაკვირი არაფერი არ არის საქართველოს მოქალაქისთვის, იქ ადგილი არ ჩება. Ყოველივე ამ ფაქტორებმა არის კიდე მთელი რიგი ფაქტორები. ხო, მინდა კიდე ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ჩვენი შრომის უნარიანი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი თუნდაც ზაფხულში, ეს ხაზგასასმელი მდგომარეობა, მე პარტიის პრეზენტაციას რა თქმა უნდა ეხლა არ ვაკეთებ, ამაზე როგორც თქვენ პირობა მოგვეცით, რომ მოგვიწევთ კიდე და მომავალში ვისაუბრებთ. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით და შევეცდებით ჩვენი პროგრამა კიდე უფრო გავშალოთ. მაში როდესაც ჩვენი შრომის უნარიანი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ამ პერიოდისთვისაც კი, როდესაც თხილის კრეფა იწყება, ჩაის კრეფა იწყება მეზობელ რესპუბლიკაში თურქეთში და მოსახლეობის 90% რეგიონის თითქმის
scade sulie, șomi sunt arene, mă sahle, baze la paragida. Ikedan, mirebul, helfa se bit, da, tavisi șomi, tarcene, tavisi în toge heps, ratkama unda, olio, am izgatuale senebi, ce în mi-e vedet, gada, scotile baro, și să nu am si profili, specialiste pe holoda, ce în sieși. Ase, hazga sa smele, izgare moi baro. La Cehiba, auzil, blat, mogah se nepti, madame, ne bișe sahib, romele, psie și cos argenele, ubrat, șe savali sahib, mindo, da, am gola, fertan, dacă și rebit, cu sa ubra, mași rodesat. Mași rodesat, turistul sezonie, da, ola scargat, mogah se ne baru, schoiti, da, turiste, bisti din acadi, și emu, discoșim, tot ce e nihili, suplebam, ca ze traba, hops, e scargia, mi-e vesel, nu bit. Tumsa statisticuri maciunele, bihanda, hanshoada, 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 imistvis rom khalkma tavien sakhlebi gaatfos energo resursebze motkhovna gaizdeba rogots elektroenergiaze gazze naftoproduktebze da ase shemdeg da kveqanas mouzevs zalyan dit zali tankhebis gageba ro importes sakhit utsqo kveqnebidan shemoitanos energo resursebi es nishnos rom qari valyutis udidesi natsilis gadineba moxteba chven kveqnidan da am periodchi rodesats xteba eronuli valyutis devalvatsia mi ar minda ro ragas katastrofuli situatsia da surati davkhato magram pikrop ro mains da mains sasruli realoba ეკნება და სასრული სურათი არ გვექნება. Მე ფიქრობდი რომ ჩვენი ეროვნული ვალუტა ბევრად უფრო მყარი სახით იქნებოდა წარმოდგენილი ყო შემთხვევაში იმ პროგნოზებს რასაც აკეთებდა ხელისუფლება რომ არ იქა თქვა 1 მილიონი და რაღაც დიდი ნაკადით გაიზარდა ჩვენი ტურისტები. Მინიქნებიან ადამიანები ვინც ამ რეალობის შეცვლაში გადავა ამ ყველაფერზე და მაშინ როდესაც ამიტომაც მე მინდა რომ რამდენი წუთი მაქვს დარჩენილი რო კითხო. კი ბატონო, ნახევარი დრო 5 წუთი გაქვს დარჩენილი. ძალზე ძალზე ბევრი დრო მაქვს დარჩენილი, მერწმუნეთ მოასწრებთ და მაშინ როდესაც ქვეყნის ჩვენ მე ჩვენი პოლიტიკური პოლიტიკოსების ხშირი დებატები რომ არიქა წინა ხელისუფლებამ 10 მილიარდი დოლარი აიღო ვალად და ეს ნამდვილად ასე იყო, თუმცა ეს ტრადიცია ამ წინა ახალ ხელისუფლებამ გააგრძელა და თქვა 5 მილიარდი დაუმატა და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი 15 მილიარდზე მეტი ავალი და ხაზგასმით მინდა თქვა, როდესაც ეროვნული ჩვენი რეზერვის 1 მილიარდი მოხმარდა იმას, რომ ეროვნული ვალუტა გამყარებულიყო, მაშინ როდესაც კონკრეტული პროგრამები უნდა დაფინანსებოდა, ნუ კონკრეტულ საწარმოების შექმნაზე იყო ლაპარაკი, რა თქმა უნდა ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ იმ სახით წარმოგვედგინა, რა სახითა წარმოადგინა ჩვენი სია. ეხლა რაც შეეხება სიასთან დაკავშირებით, მე აღნიშნა, რომ სიის პირველი ნომერი გახლავართ მე ვარ პროფესიით ეკონომისტი. Მუშაობდი ეკონომიკური პროფილი, სხვადასხვა დროს მუშაობდი ბანკში და საბანკო სექტორშიც, მაქვს გამოცდილება ეკონომიკურ სფეროში მოღვაწეობის. Sis, am imat rolul atunci când ne-am bizar modgenili majoritarat, am samus da metre sarcevno olkši. Și să bem isat, esari, ce-mi se sahe, vrace mi le-au tăcut, i-a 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 tăcut, business sferoși mă văd să o să adamieni, ce azi competenturi e tavi sacmis, ce azi îmi țodne, autoritetul e pirone, vă arăt să tavă redă, o să-mi trăjit, gem de rea sacmet mă suge tebia, mă gali haris hita că tebs. Mă argatiți, scoala is probleme, scoala im probleme, și e sahe prin asta, dacă și rebiți, rămâne, dacă și rebiți, sme tau și visa obreda, mă cuim și red, gosul meu, am temut de sau bari, zalze mă transmis și hedwebi. Შემდეგი ნომერი იქნება აბაშიძე მირზა, ისიც ბიზნეს სფეროში მოღვაწეობს, თუმცა პროფესიით იურისტია. მინდა ვისარგებლო ეთერით და მირზას სულ ახლა ხან შექმნა ოჯახი პირველში და მიულოცა და ბედნიერი და მყარი ოჯახი უსრო. Mani itchova mkholo 10 dghe imistvis ro es taplobis tve gaetarebi da mer cha chaerche chaertveboda sarchevno maratonshi sis didi madloba sis shendegi nomeri ari chveni matitavishvili badri romets ari chem bavshobis megobare is shemtkhovit is svatashoris politikashi is akhalia დიდი ძალისხმევა დამჭირდა მასე დროის დამეთანხმებია, გამომდინარე იქედან, რომ ფიქრობდა, რომ არ იყო ამისთვის საჭირო დრო, მაგრამ მან კარგად იცის მოსახლეობის ის სოციალური ყოფა, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაშია, ამ ფენიდან არის გამოსული და საჭირო ჩავთვალეთ, რომ ჩვენ სიის სათავეში და მოწინავეში ყოფილიყო რიგებში. Ასევე არის შაინიძე დურმიშხანი, ეს არის იურისტი პროფესიით, მან წინა არჩევნებში მიიღო მონაწილეობა მერის არჩევნებში და საკმაოდ საინტერესო შედეგი დადო, ეს ახალგაზრდა ბიჭია.
ძალზე ენერგიული და ძალზე მისაღები ხედვებით. Შემდეგი ნომერი არის ჩვენი სურმანი ძიანზორი, რომელიც პედაგოგია ქობულეთის რაიონიდან, ის კარგად იცნობს ამ რეგიონს, ამ რეგიონის პრობლემებს და შესაბამისად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. Შემდეგი ნომერი არის გოგუაძე ირმა, ეს არის ასე ჩვენი მეგობარი თანამებრძოლი, მოდის ეროვნული მოძრაობიდან და მეუღლე ანძგანსვენებული ჩემი დიდი მეგობრის დავით დუმბაძის და ისე გარდაიცვალა სამწუხო ჩვენი მეგობარი, რომ მას ელემენტარული სამსახურიც კი ვერ გამოინახა მისთვის და რა თქმა უნდა ძალზე რთულია მისი მეუღლისთვის პირადად და ჩვენთვის მეგობრობის როლზე ვსაუბრობთ მის გარდაცვალებაზე. ამდენად საჭირო ჩავთვალე, რომ თავისი ოჯახი ამ პროცესებში მის მეუღლემ, მისმა შვილებმა გააგრძელოს ეს გზა. შემდეგი ნომერი იქნება სიის ჩვენი ბერიძე ედუარდი. ეს ძალზე საინტერესო პიროვნებაა. ეს სხვადასხვა დროს მოგახსენება ჩვენ არც ისე ისტორია შვიდი ქონდა წინა წლების განმავლობაში, ომობდა აფხაზეთში, ომობდა სამხრეთ ოსეთში, ისევე კარგად იცის ასევე ამ ადამიანმა მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა და მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენს მოწინავე რიგებში ყოფილიყო. რაც შეეხება მაჟორიტარებთან დაკავშირებით 70-მეათე ოლქში იყრის კენც ანზორ გოგიტიძე, მოგეხსენებათ ეს ქალაქისთვის კარგად ცნობილი ადამიანია, საკმაოდ დიდი გამოცდილებით და დიდი ისტორიით, ეს არის მეორე ადამიანი. Და ჩვენ გვიხარია, რომ ჩვენს რიგებშია ეს ჩვენი თანამებრძოლია, ასევე არის შალვა გოგიტიძე, ასევე დიდი გამოცდილებით. რაც შეეხება უფრო ცლად, როგორც თქვენ პირდებით, რომ ჩვენ გვექნება სხვადასხვა დროს ვისარგებლოთ თქვენი ეთერით, ეს ადამიანი მოუძანდებიან და თავიანთ ხედვასთან დაკავშირებით უფრო ცლად თვითონ ისაუბრებენ. Da, ვაპირებთ ასევე პრეზენტაციას, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ბატონ მამუკასთან მქონდა საუბარი გიორგაძესთან, ჩვენი პარტიის ხელმძღვანელთან, მას წარდგენა მეფიქროთ, რომ არ ჭირდება საქართველოში, იმიტომ რომ მოდის ეროვნული მოძრაობიდან და ყველა ის პრობლემა, რა საქართველოს გამოიარა უხლოსი 20-30 წლის განმავლობაში, თუ შეიძლება ითქვას, რომ მის კისერზე გადავიდა და მის თანამებრძოლის კისერზე გადავიდა. ჩვენ გვინდა ჩვენი ხედვა, უმაო, ჩვენი ხედვა ძირითადად ორიენტირი იქნება მასზე, რომ ჩვენ გვინდა რომ რამდენი დაგვჭერ დრო, რომ ვიცოდე. აღარ დაგჭერ დრო, ამიტომ უნდა დაასრულო. მე მინდა მოსახლეობას ხო? საშუალებას რომ დაასრულო. მე მინდა მოსახლეობას მიმართო, ვინაიდან ჩვენ არ აგვაქვს საშუალება რომ ხშირად ვისარგებლოს სარეკლამო დროით. პრაქტიკულად ჩვენ ყველამ კარგად ვიცით თუ რამდენად ხშირად ეხლა ტელევიზორზე რომელი არხიც არ უნდა ჩართო თქვა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, რამდენიმე კვალიფიციური პოლიტიკური პარტია შეძლება საშუალება პრეზენტაცია თავის პროგრამის. ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად იყოს მობილიზებული როგორც ჩვენ ასევე მოსახლეობა მასეთ რომ სრულად შეძლო ჩვენი პროგრამის პრეზენტაცია. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვანუჩარ, მე წარმატებას გისურვებ, დარწმუნებული ვარ რომ თქვენ უფრო მეტი საშუალება გექნებათ სამომავლო სხვა ეთერებში იმისათვის რომ თქვენი თავით და თქვენი პარტია წარმოაჩინოთ უფრო ფართო მასშტაბით.